ჩვენ მოსაზრებები შეჯერდა და ემთხვა პრინციპულ საკითხებზე, როგორიც არის ძალადობის დაგმობა, გამოხატვის თავისუფლების დაცვა, შეკრების თავისუფლების დაცვა. აქ ჩვენ განსხვავებული მოსაზრება არ გვაქვს. შევთანხმდით, რომ რამდენიმე საკითხზე, რომელზედაც არის განსხვავებული მოსაზრება, მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედების შეფასება, კომიტეტის დასკვნის პროექტში დადებითად არის შეფასებული, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, რომ აქ უფრო მწვავე შეფასება შეიძლება იყოს, და რელიგიის ნაწილში, თავში, აი აქაც ჩვენ დამატებით ალბათ კიდევ დაგვჭირდება პოზიციების მოსმენა. ეს ერთი ნაციონალური მოძრაობა მიიჩნევს, რომ რეზოლუციის და დასკვნის ტექსტში ძალიან სასახადოდ უნდა იქნეს შეფასებული 17 მაისი, როგორც გამოხატვის თავისუფლების უფლების შელახვა, როგორც მასიური უფლებების შელახვა, და მიღებული უნდა იქნეს კონკრეტული ზომები იმისთვის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში განხორციელდეს ადეკვატური რეაგირება და დაისაჯოს ყველა ის პირი, რომელმაც უშუალო მონაწილეობა მიიღო, როგორც აქციის დარბევაში, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში იმპირებისა, რომელთაც ვერ უზრუნველყვეს აქციის მონაწილეების გამოხატვის თავისუფლების გამოხატვა. ეს გამოვლენა ჩვენ მოგვიცა საშუალება, რომ ყველა ჩვენი მოსაზრება გამოგვეთქვა. ყველა მნიშვნელოვანი საკითხი განგვეხილა. კომიტეტის თავმჯდომარე და მისი მოადგილეები იყვნენ ძალიან კონსტრუქციულად განწყობილები და ძალიან ღია ნებისმიერი კომენტარისა და შენიშვნის მიმართ. პრინციპულ საკითხებზე შევთანხმდით, მაგალითად, დასკვნის პროექტში რო იყო მოცემული ისეთი საკითხები, როგორიც იყო მაგალითად პროპაგანდა, ერთსქესიანთა ქორწინება, არარელევანტური თემები აბსოლუტურად, ან და მაგალითად ავღანეში დაღუპული ჯარისკაცების თემა, რომელიც სრულიად არ იყო ასევე ადეკვატური. ამ საკითხებთან შევთანხმდით, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით შევთანხმდით, რომ ეს უნდა იქნეს ამოღებული საერთოდ.